საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი თეა წულუკიანი გორის გიორგი ერისთავის სახელობის პროფესიულ სახელმწიფო დრამატულ თეატრში იმყოფებოდა. წულუკიანი ადგილობრივი თვითმმართველობის წევრებთან ერთად ლაშა ჩხარტიშვილის წიგნის თეატრი გორში წარდგენასა და სპექტაკლს „ქეიფი სოლულაკში“ დაესწრო. Დღეს საინტერესო დღე ქონდა გორის თეატრში, პირველ რიგში პრეზენტაცია გაკეთდა ლაშა ჩხარტიშვილის თაოსნობითა და ავტორობით გამოცემული წიგნისა, რომელიც გორის თეატრის უახლეს ისტორიას ეხება. ეს გამოცემა მნიშვნელოვანია ქართული თეატრის ისტორიისათვის, ვინაიდან 1960-იანი წლებიდან ამ თეატრის ისტორიის შესახებ ინფორმაციები თავმოყრილი ერთ გამოცემაში აღარ ყოფილა. ამიტომაც ეს მნიშვნელოვანი ღონისძიება იყო ჩვენთვის. ასევე ამ დიდი ტრადიციების თეატრის სცენაზე მიხილეთ ახალი სამხატვრო ხელმძღვანელის, რეჟისორ ნიკოლოზ შველიძის მიერ დადგმული სპექტაკლი „ნოდარ მაჭარაშვილის რომანის მიხედვით“. 1965 წლის შემდეგ დღეს პირველად გამოვიდა წიგნი, სადაც სრულყოფილად არის მოყოლილი თეატრის ისტორია გორში, დაწყებული უფლისციხიდან მოსული დღემდე. დღევანდელ დღეს ესე დაპატიჟებით მოხდა ამ დღის დაორგანიზება. მინისტრი გვეწვია, გვეწვიან თეატრწოდნეები, თბილისიდან არიან სტუმრები. ჩვენთვის ეს კიდევ უფრო საპასუხისგებლოს ხდის ამ დღეს და რა ვიცი, მე მგონი მაინც წარმატებით ჩაიარა ამ დღემ. დიდი მადლობა თქვენ, მადლობა მსახიობებს და სულყვებას. ლაშა ჩხარტიშვილის წიგნი თეატრი გორში მოგვითხრობს ანტიკური პერიოდიდან დღემდე ქართლში თეატრალური ხელოვნების ისტორიას. დამოუკიდებელ საქართველოში ეს არის ქართლის რეგიონში თეატრის ისტორიის შეფასების პირველი ცდა, რაც კიდევ ერთხელ წარმოაჩენს გორის თეატრის მნიშვნელობას. დღეს მნიშვნელოვანი დღეა გორის თეატრის ცხოვრებაში, ვინაიდან მრავალი ათეული წლის შემდეგ არ გამოცემულა მონოგრაფია გორის თეატრზე და გორის თეატრის ინიციატივით გაჩნდა ეს შესაძლებლობა, რომ მომზადებულიყო არა მარტო გორის თეატრის ისტორიაზე წიგნი, არამედ მომზადებულიყო მონოგრაფია თეატრის ისტორიაზე ქართლში. იმიტომ რომ ეს რეგიონი არის ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი რეგიონი, სადაც სათეატრო ცხოვრება იწყება ანტიკური პერიოდიდან, შუა საუკუნეებში ერთ-ერთი გამორჩეული მხარე იყო და დღეს აგრძელებს ძალიან წარმატებულად სათეატრო მოღვაწეობას და ამ რეგიონმა ქართულ თეატრს ძალიან ბევრი დრამატურგი, რეჟისორი და მსახიობი და სათეატრო მოღვაწე მისცა. დღეს ასევე გაიმართა საპრემიერო ჩვენება ნოდარ მაჭარაშვილის პროზაული თხზულების „ქეიფი სოლოლაკში“, რომელიც დადგა გორის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ჰაინენშველიძემ და ეს არის ამ წერილის პირველი სცენური ინტერპრეტაციის განხორციელება და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სიმბოლურია, იმიტომ რომ გორის თეატრი ყოველთვის იყო ინიციატორი პირველად ავტორების აღმოჩენის, რომელიც პირველად გორში იდგმებოდა და შემდეგ სხვა ქართული თეატრები დადგამდნენ და მნიშვნელოვანია ეს დღე, იმიტომაც რომ ნოდარ დუმბაძიშვილიშვილი აგრძელებს ბაბუ „ქეიფი სოლოლაკში“ სპექტაკლი, რომელიც ნოდარ მაჭარაშვილის მოთხრობის მიხედვით გორის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ჰაინეშველიძემ დადგა, მოგვითხრობს საზოგადო, პოლიტიკური და სამხედრო მოღვაწის 1921-1923 წლების ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის, საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტის წევრისა და სამხედრო ცენტრის ხელმძღვანელ კონსტანტინე კოტე აფხაზზე, მის თანამოაზრეებზე, თანამებრძოლებზე და მოვლენებზე, რომელიც იმ პერიოდის საქართველოში ვითარდებოდა. ქუშამ შეძლო ის, რომ წიგნის სხვა თემაა და სპექტაკლით კიდე საზოგადოება უფრო მეტ ინფორმაციას იღებს და ნიკუშამ რაც გააკეთა ძალიან დიდი რაღაცაა ჩემთვის. კოტე აფხაზის სცენაზე და საერთოდ მაყურებლის წინაშე პირველად წარსდგა და რა ვიცი, ესეთი ადამიანები თუ უფრო პოპულარულები იქნებიან დღესდღეობით, რავი, ჩემი აზრით კარგი იქნება ერისთვისაც და რავი ქვეყნისთვისაც. რავი, ნიკუშას ძალიან დიდი მადლობა, სპექტაკლი ძალიან მომეწონა.